სლოგანიც მაგზეთ. მინდა ვიყო ერთი კენტი ბავშვებისთვის პრეზიდენტი. 300 ლარი იქნება პენსია. დოლარი იქნება პენსია. დოლარი. ამასაც აქვს თავის მიზეზი. 200 დოლარი დიასახლისებს ექნებათ. 100, 150 ლარი უსაქმურებს, უარგისებს. იმათაც ხო უნდა ციგარეტი, ცოდო არ არის, ადამიანები არა. შენო სიკეთეს დათესავ, ისე მოგეწובה. ომის კანონია, რამდენ სიკეთეს გააკეთებ, იმენ სიკეთე წარმოა. იტყვით ყველა უსაქმური გახდება. არა, იმას პირად საბუთში ეწერება. უსაქმური. ის უსაქმურობა იმდენ დიდი სიცხვილი იქნება, რომ ყველა იმუშავებს. მაგრამ ხო უნდა შევქმნათ სამუშაოები? შევქმნით. მოისა მარტო სატანას. მარტო სატანას. არაგჯერავთ? მე თქვენთან არ გავხსნი კარც. მე მოდივარ ღარიბების მათხოვრების ხელით. თუ მე ვერ გავიმარჯვე, ძალიან კარგი. ეს იგი საქართველოს ეკონომიკური მდგომარეობა კარგათა ხალხი კარგად ცხოვრობს. მე მიმოთვის ბზელო. ძალიან კარგი, ამაზე დიდი ბედნიერება მინდა მე. რაღაცა სიცოცხლე 2-3 წელი, მეტი ხო არა 4. ძალიან მინდა წავიდე იმ ქვეყანაზე, წამოვწო მე დავისვრე როგორც ჩემი ნაცნობი мама გაბრიელი და იმასთან ერთად, მაგრამ არ მიყევა. და ყველაფერს მივახცი მე ცხოვრებაში. მივახცი აი ამას. ბავშვებს ვახარი. ბედნიერი ვარ. კი, მართალია, პრეზიდენტად რო გავხდე, კაი იქნება. 2 კილო სასისხს მომიტანენ, თონის სპორტს მომიტანენ, შევჭამ გავსუქოდები. ვერ ხედავ ზოგიერთი პარლამენტის ოჯახი როგორ ბავშვები როგორ გახდე. კისერი დაიდეს უკვე მოჭედებში. ეხლა არ გაინტერესებს ვის წავიყვა პრეზიდენტი რო ვიყო? არ გაინტერესებს ვის იმედი მაქვს? ნუ, კეთილ ბიძო ხო რასაკვირველია მაგის იმედი მაგ და არ ფეხს არ გავადგმენე ფაქედა რო წავიდეს. ანუ პრემიერად დატოვა. ვაი მე დავტოვებო. ეგ უნდა იყოს აქ, აბავე უნდა იყოს. მეორე. გვალები ხო? გოგონა რო არის პარლამენტში, ბასილაია თუ ბესილაია? ბესილია. კაჭინკა, ენაცვალე მაგას. ნახევარი ციხე განთავისუფლა. შეაკვდა. უნივერსიტეტზე რო დაიწყო სკამები, კიბესზე ჯდომა, ციხესთან მივიდა ხალხი გამოუშვა. ბევრი ხალხი გამხიარულა, მეუღლე რო ჩამოვიდა. მერე კი კომპა დავითაშვილი ხო გახსოვთ? სულ ხან ჩამოტყუნებული ბიჭი. უპატიოსნესი ბიჭი.